დღეს საქართველოს საჯარო სკოლებში 2022-2023 სასწავლო წელის სიახლეებით დაიწყო. ქალაქ ბოლნისის ისტორიული სკოლა ორწლიანი სარეაბილიტაციო სამუშაოების შემდეგ საზეიმოდ გაიხსნა. Традиционалът чесрул да химни, агимарта дроша да заур худжадзис сахелобис, самусико школис гундма школис химни шиасрула. Ахали саставлу цлис дацқеба масставлеблебс, мосставлебс да моцоустумребс, Болнисис муниципалитетис мерма Давид Черазадишвилма муадгилеებთან ერთად. Болнисис мажоритарма депутатма Гоги Мешвелианма да ресурс центрис хемзгонелма Иямзе Сванидзе миулоцес да сазеимот гачрес ленти. Titeul მოსწავლეს მინდა მიულოცო ახალი სასწავლო წლის დაწყება და განსაკუთრებით მინდა მიულოცო ქალაქ ბოლნისის ნომერ 1 საჯარო სკოლის მოსწავლეებს, ვინაიდან სასწავლო პროცესი განაახლეს ახლად რეაბილიტირებულ სკოლაში. დარწმუნებული ვარ, რომ ამ სკოლის კურსდამთავრებულები თავიანთ ცოდნას ჩვენი მუნიციპალიტეტისა და ქვეყნის განვითარებას მოახმარენ. აქვე რა თქმა უნდა მინდა მიულოცო ჩვენ საამაყო პედაგოგებს სასწავლო წლის დაწყება. Da, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მათ პროფესიონალიზმისათვის და თავდაუზოგავი შრომისათვის. Მინდა ყველა მოსწავლეს პირველ რიგში მიულოცო ახალი სასწავლო წლის დაწყება და განსაკუთრებით ჩემი მშობლიური სკოლის ბოლნისის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეებს. Ჩვენ ვიცით რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში აქ მიმდინარეობდა კაპიტალური სარეაბილიტაციო სამუშაოები, მოხდა სკოლის ფუნდამენტური გამაგრება, სრული რეაბილიტაცია და შეიძლება ითქვას რომ დღეს ქალაქ ბოლნისში გვაქვს ევროპული სტანდარტის ძალიან მაღალ დონეზე გარემონტებული საჯარო სკოლა. Ულოცავ და განსაკუთრებით ულოცავ იმ ბავშვებს, რომლებიც წელს პირველად მოვიდნენ ამ სკოლაში. Მე მიხარია, რომ ესეთი ინფრასტრუქტურით ხვდებით მათ, ესეთ პირობებში მოუწევთ მასწავლა და მინდა პირველ რიგში უსურო ბედნიერება, კარგი სწავლა, ჯანმრთელობა და კეთილდღეობა. Ქალაქ ბოლნისის ნომერ 1 საჯარო სკოლას 2020 წლის ბოლოდან მუნიციპალური განვითარების ფონდის დაფინანსებით სრული სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩაუტარდა, რომლის ფარგლებშიც განხორციელდა როგორც შიდა, ისე გარე პერიმეტრის მოწყობის სამუშაოები. სკოლა სრულად ადაპტირდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოსწავლეებისთვის, განთავსდა ახალი ავეჯი და დამონტაჟდა ტექნიკა. Მინდა მივულოცო ახალი სასწავლო წლის დაწყება პირველ კლასელებს. Ჩვენი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე წელს 690 პირველ კლასელი მიუჩნდა საკლასო მერხს და თავბათაც სულა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. Ძალიან მიხარია, რომ ამდენი პირველ კლასელი ყავს და შესაბამისად საჯარო სკოლის ყველა პირველ კლასელს გადაეცა ბუკი, გადაეცა სახელმძღვანელოები და ბავშვები ახალ გარემოში პედაგოგები ახალი ენთუზიაზმით შეუდგებიან სასწავლო პროცესს. Ორი წლის პაუზის მერე გაიხსნა სკოლა. Მართალია გავიარეთ ურთულესი პერიოდი, ეს ეხებოდა კოვიდსაც, ეხებოდა ჩვენი სკოლის რეაბილიტაციის გამო გადასული ვიყავით ორსაჯარო სკოლაში, მაგრამ მომავლის იმედით ყველაფერი ეს ერთულეები დავძლიეთ და საბოლოოდ აი გაგვითენდა ეს ნანატრი დღე, როდესაც შემოვაბიჯეთ უკვე გალამაზებულ, კომფორტულ, ევროსტანდარტის დონეზე აშენებულ სკოლაში. Ამ სკოლის რეაბილიტაცია, რა თქმა უნდა, ინიციატივა ჩვენგან იყო, მაგრამ უდიდესი დახმარება იყო ჩვენი ბოლნისის მუნიციპალიტეტის ეს მერის ბატონ დავით შერაზადიშვილის და ასევე ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატის გოგი მეშველიანის. დავაჯილდოვეთ წინა სასწავლო წელს მოსწავლეები, რომლებმაც თავი გამოიჩინეს სხვადასხვა კონკურსებში, დავაჯილდოვეთ პედაგოგები, რომლებიც არაერთ პროექტში იყვნენ ჩართულები, ასევე აღნიშნეთ, რომ ჩვენ ყავს 13 მედალოსანი მოსწავლე, რომლებმაც წარმატებით დაასრულეს სკოლა და არ შემიძლია არ ვთქვა, რომ ყველა მათგანმა აიღო გრანტი, გაგვიმართლეს ის, რომ ისინი ნამდვილად მედალოსნები არიან და ძალიან გახარებულები ვარ. Ყველა ბედნიერი ვართ, იმიტომ რომ დავუბრუნდით ჩვენს მშობლიურ და მონატრებულ სკოლას. Ძალიან სასიხარულოა და ძალიან მნიშვნელოვანი ის ფაქტი, რომ მოსწავლეებს უწევთ ახალ თანამედროვე ინოვაციური ტექნოლოგიებით აღჭურვილ სკოლაში შემოსვლა და ახალი სასწავლო წლის დაწყება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოსწავლეებს ექნებათ უფრო მეტი მოტივაცია, რომ ისწავლონ კარგად. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენთვის მოსწავლეებისთვის, იმიტომ რომ ორი წლის შემდეგ დაუბრუნდით ჩვენს ახალ რეაბილიტირებულ სკოლას. Უმრავი ემოციებით ვარ დახუნძლული, იმიტომ რომ ჩემი მშობლიური სკოლის ღვაწლი არის ძალიან დიდი ჩემს წარმატებაში. ერთგვარი სტენდი იყო სკოლის ფოიეში, ჩემი წიგნების იყო ერთგვარი პრეზენტაცია. ახალი 2022-2023 სასწავლო წელი სკოლის მოსწავლეებმა საკუთარ კედლებში დაიწყეს.
მეცადინეობები ორ ცვლაში განახლდა. Ახლად რეაბილიტირებული სივრცე, რომელიც სრულად აკმაყოფილებს ევროსტანდარტებს, დადებითად აისახება სწავლის ხარისხზე.